თუ შენ ჩემსავით ფიქრობ, რომ ფაილების უსასრულო ძებნა, რა როდის დაასკანერე, რას რა სახელი დაარქვა, უბრალოდ დროის და ენერგიის კარგვაა, ან უბრალოდ ხელოვნური ინტელექტისთვის შენი ქაღალდების გაციფრულება გჭირდება, მაშინ ბოლომდე მომისმინე და მე შენ გაგაცნობ ახალ ჭკვიანურ გადაწყვეტილებას. Canon-მა ინოვაციური პროგრამული ეკოსისტემა შექმნა, რომელიც უზრუნველყოფს დოკუმენტების სრული ციკლის მართვას, ქაღალდიდან ციფრულ ბიზნეს პროცესამდე. ეს ჭკვიანური გადაწყვეტილებებია Scan to X და DR4. Scan to X არის Canon-ის ოფიციალური გადაწყვეტილება, რომელიც ინტეგრირებულია მისივე მულტიფუნქციურ პრინტერებსა და სკანერებზე. Scan to X უზრუნველყოფს ჭკვიან სკანირებას და ავტომატურად ამოწმებს დოკუმენტის ტიპს, ინვოისს ხელშეკრულებას და ასე შემდეგ. OCR ტექნოლოგიის გამოყენებით კი ქმნის სრულად საძიებო ფაილებს. დოკუმენტები ავტომატურად ინახება კლაუდზე, CRM ERP სისტემებში ან კონკრეტულ საქაღალდეში, თქვენი საჭიროების მიხედვით. შედეგად თქვენ მიიღებთ მარტივ, უსაფრთხო და სწრაფ ციფრულ გარდაქმნას. ხოლო ZR4 Canon-ის დოკუმენტებისა და ბიზნეს პროცესების მართვის პლატფორმაა, სადაც ყველა დოკუმენტი ინახება ერთიან დაცულ არქივში. თანამშრომლებს ერთდროულად შეუძლიათ იმუშაონ ერთსა და იმავე დოკუმენტზე. იძლევა შიდა პროცესების ავტომატიზაციას, მაგალითად, დასკანერებული ინვოისი ავტომატურად ეგზავნება ფინანსურ დეპარტამენტს დასამტკიცებლად, ხოლო დამტკიცების შემდეგ თავსდება შესაბამის საქაღალდეში. რომ შევაჯამოთ, Scan to X გადაქმნის ქაღალდს ციფრულ დოკუმენტად, ხოლო ZR4 მართავს დოკუმენტებსა და პროცესებს. ერთად ისინი ქმნიან სრულ ეკოსისტემას, ქაღალდიდან ციფრულ ბიზნესამდე, რაც სამომავლოდ დაგეხმარება შენს ბიზნესში ხელოვნური ინტელექტის დანერგვაში.